თბილისში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ახალგაზრდული პარლამენტის წევრები განცხადებას ავრცელებენ. მათი განმარტებით აუცილებელია საჯარო და არასამთავრობო სექტორთან ერთად ერთობის სურვილი რიგითმა მოსახლეობამაც გამოთქვას. ამასთანავე ახალგაზრდული პარლამენტის წევრები ადგილობრივი მოსახლეობისთვის სხვადასხვა სახის დახმარების გაწევას შეეცდებიან. ამ საკითხს ეს პროდუქტის სახით იქნება თუ ჩვენ ვაპირებთ გავგზავნოთ ხედვა ევროპულ ინსტანციებში, რათა ევროპულმა ინსტანციებმა და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებამ მოახდინოს შესაბამისი რეაგირება, ძალიან მტკიცე რეაქცია ჰქონდეთ მათ რუსეთის მცოცავი ოკუპაციის წინააღმდეგ, არ უნდა გაგრძელდეს რუსეთის იმპერიალისტური პოლიტიკა ასეთი მწვავე შედეგებით, რასაც ჩვენი ქვეყანა განიცდის. რუსეთის ეს საქციელი ძალიან ცუდად აისახება როგორც მის საერთაშორისო იმიჯზე, ისე საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტზე და ასევე კერძო საკუთრების პრინციპზე, პირდაპირ სახლის ეზოებში გაუბეს მავთულხლართები ადამიანებს, ჭერი ჩამოანგრიეს თავის თავზე. ერთად უნდა დავდგეთ მიუხედავად ნებისმიერი შეხედულების სხვადასხვაობისა, ერთობა არის უმნიშვნელოვანესი.